მოგესალმებით, ვიწყებთ პირველი იურიდიულ პოდკასტს საქართველოში, რომლის წამყვანებიც ვიქნებით ადვოკატები გივი კაკუშაძე და მე ბიძინა ჩხეიძე. პირველი ეპიზოდის სტუმარი გვეყოლება ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული და გამორჩეული ადვოკატი საქართველოში, კაცი, რომლის სახელთანაც ასოცირდება უამრავი გამომართლებელი განაჩენი, ადვოკატი ტარიელ კაკაბაძე. ტარიელ, დიდი მადლობა, რომ გვესტუმრე, გამონახეთ, რომ სამგვიხარია და დავიწყოთ დღევანდელი პოდკასტი. მოგესალმებით, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. ძალიან კარგი წამოწყება არის, მიხარია რომ თქვენი პირველი სტუმარი ვარ, გისურვებ წარმატებებს. დავიწყოთ ტარიელ ზოგადი შეკითხვით, როგორ და რატომ აირჩიეთ იურიდიული სფერო და რა იყო ის გადამწყვეტი ფაქტორი, რამაც სისხლის სამართლის ადვოკატობა გადაგაწყვეტინათ? პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ეს არის ფაქტობრივად ერთადერთი იურიდიული პროფესია, რომელიც მე პირადად მომწონს და სადაც ჩემს თავს ხედავდი თავიდანვე. ეს არის გამორჩეულად ჰუმანური პროფესია და პროფესია თავისუფალი ადამიანების. ამაზე თავისუფალი პროფესია მე იშვიათად მახსენდება, ფაქტობრივად არ მახსენდება არანაირი პროფესია, რომელიც შეიძლება ამაზე თავისუფალი იყოს. შენ თავად ირჩევ, რომელ საქმეში ჩაერთო, თავად ირჩევ, ვისი ინტერესები დაიცვა და შენ არ ყავს უფროსი, შენ არ ყავს ზემდგომი, რომელიც რაღაც ბრძანებებს გასცემს, ეს გააკეთე, ის გააკეთე. შენ ემორჩილები მხოლოდ და მხოლოდ საკუთარ სინდის, კანონს და რა თქმა უნდა, შენ გაქვს ყველანაირი შესაძლებლობა იყო ღირსეული და ემსახურებოდეს საზოგადოებას. რა თქმა უნდა, ეს არის ასევე პროფესია, რომელიც გვაძლევს შესაძლებლობას, რომ ბევრი სიკეთე გავაკეთოთ ადამიანებისთვის, ბევრი ადამიანი გადავარჩინოთ, ბევრი ოჯახი გავახაროთ და რა თქმა უნდა, როდესაც უკვე შენ ხედავ შენი შრომის, შენი ბრძოლის შედეგს, ამაზე დიდი ბედნიერება არაფერია. უბრალოდ რომ ქუჩაში, შენ საკუთარ ქვეყანაში, ქუჩაში მიდიხარ და ადამიანების სიყვარულს ვცნობ, ეს უდიდესი ბედნიერებაა, დამერწმუნეთ და დარწმუნებული ვარ, რომ თქვენს ამ ყველაფერს ხედავთ და ეს ყველაფერი გამოცდილი გაქვთ და ყოველდღიურად ამ ყველაფერს თქვენს გრძნობთ, რომ ვერანაირი ფინანსური სარგებელი, ვერანაირი სხვა ბენეფიტი ვერ შეედრება იმას, რომ უყვარდე შენს ხარს, შენ საკუთარ მოქალაქეებს. ძალიან კარგი, რას ვფიქრობ ადვოკატის როლის შესახებ დღეს, რა არის მთავარი გამოწვევა ადვოკატისთვის დღევანდელ საქართველოში? რაც შეეხება ზოგადად ადვოკატის პროფესიას და გამოწვევებს, პირველ რიგში ადვოკატის პროფესია არის ერთ-ერთი ყველაზე მძიმე და ერთ-ერთი ყველაზე სტრესული პროფესია. არა მარტო საქართველოში, არამედ ნებისმიერ ქვეყანაში, მათ შორის ძალიან დემოკრატიულ და ჩვენზე ბევრად განვითარებულ ქვეყნებშიც კი ადვოკატის პროფესია მიიჩნევა, რომ არის ერთ-ერთი ყველაზე სტრესული და ყველაზე მძიმე პროფესია. ანუ წარმოიდგინე იმის გამო, რომ ჩვენ გვჯერა კონკრეტული ადამიანის დაცვით, ვაკეთებ სწორ საქმეს. ეს ადამიანი შეიძლება საზოგადოებაში წარმოჩენილი იყოს თავიდან როგორც სასტიკი დამნაშავე და ასე შემდეგ იყოს გარიყული, რა თქმა უნდა, ამის გამო შეიძლება მთელი აგრესია ჩვენზე წარმოვიდეს. ანუ ჩვენ ხვდებით გარკვეული ცალების სამიზნე ხშირ შემთხვევაში, რატომ? მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ ჩვენ საქმეს ვაკეთებთ და ვიცავთ იმ ადამიანს, რომლის უდანაშაულობაში ჩვენ დარწმუნებულები ვართ. ანუ ეს არის ძლიერი ადამიანების პროფესია და საქართველოში თუ გინდა რომ იყო კარგი ადვოკატი, კიდევ უფრო განსაკუთრებულად ძლიერი უნდა იყო, რომ ამ ყველაფერს გაუძლო. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი არის ის, რომ ადვოკატთა ასოციაცია იყოს ძლიერი და მეც შემიძლია ცარცახად დავადასტურე, რომ დღეს ქართული ადვოკატურა იმაზე ძლიერი არის, ვიდრე ოდესმე, თუმცა კიდევ ძალიან ბევრი ნაბიჯი არის გადასადგმელი და მართლმსაჯულება მხოლოდ ადვოკატურა არ არის. სასამართლოც უნდა მოუყვებოდეს ამ ყველაფერში და ადვოკატის შრომას მოსამართლეებიც უნდა ხედავდნენ. მოსამართლეც უნდა ხედავდეს, როდესაც ადვოკატი ეფექტურად იცავს კონკრეტულ პიროვნებას, აჯობებს მოწინააღმდეგე მხარეს, კარგად დაასაბუთებს საკუთარ პოზიციას, მოსამართლეს უნდა ქონდეს იმის გამბედაობა, რომ მიიღოს შესაბამისი გადაწყვეტილება. როგორ ფიქრობთ, რა არის საჭირო იმისთვის, რომ მართლმსაჯულების სისტემაში არსებულ გამოწვევებს გავუმკლავდეთ? პირველ რიგში აუცილებელია არსებობდეს ჩვენს პროფესიებს შორის, ადვოკატებს, პროკურორებსა და მოსამართლეებს შორის უფრო კარგი კომუნიკაცია. დღეს ერთგვარი ხიჩატეხილობა არის ჩვენს პროფესიებს შორის. მე მახსოვს თუნდაც წლების წინ ტარდებოდა ბენჩბარის ფორმატში გარკვეული შეხვედრები, სადაც ჩვენ ვიხილავდით პრაქტიკულ საკითხებს. უამრავი გამოწვევა არსებობდა, რომელიც ამ შეხვედრების შემდეგ მოგვარდა. აი მაგალითად, ნაფიც მსაჯულთა სასამართლოსთან დაკავშირებით ჩვენ ძალიან კარგად გვახსოვს, როდესაც
50-ის ხდომა ჩაგვიტარებია, რომ შეგვერჩია 12 ნაფიცი მსაჯული. 50-ის ხდომა ეს პრობლემაა, რა თქმა უნდა. და გვახსოვს ის, რომ ნაფიცების შერჩევა სჭირდებოდა 10ჯერ და 20ჯერ მეტი რესურსი, ვიდრე საქმის უბრალოდ არსებითად განხილვას, კითხებულებების გამოკვლევას და ასე შემდეგ. Benchmark-ის ფორმატში ჩატარებულმა შეხვედრებმა ფაქტობრივად მოაგვარა ეს პრობლემა და დღეს უკვე ჩვენ ასეთ გამოწვევას პრაქტიკაში იშვიათად ვხედავთ. უამრავი სხვა საკითხი მოგვარდა, თუმცა ბოლო წლების განმავლობაში, ბოლო 1-2 წელია მე არ მახსოვს, რომ ჩატარებული იყოს რაიმე სახის შეხვედრა, დისკუსია და მუშაობა ჩვენს პროფესიებს შორის. ანუ ის რაც აწუხებს ადვოკატურას ის უნდა აწუხებდეს სასამართლოსაც და ის უნდა აწუხებდეს პროკურატურასაც და პირიქით. შეუძლებელია ჩვენ ვისაუბროთ იმაზე, რომ კმაყოფილი არის მაგალითად პროკურატურა და ასევე კმაყოფილი შეიძლება იყოს ადვოკატურა. ეს არის გამორიცხული. იმისათვის, რათა მარსაჯულება წინ წავიდეს, აუცილებელია ყველა ამ პროფესიის წარმომადგენელს კონდეს ერთმანეთთან კოორდინაცია და ჩვენი საერთო მიზანი უნდა იყოს მარსაჯულების წინსვლა. ანუ პროკურორის მიზანი მაინც და მაინც ის კი არ უნდა იყოს, რომ კონკრეტულ საქმეში შედეგი დავდო და ეს ადამიანი ციხეში გავუშვა. არამედ უნდა იყოს მიზანი, რომ შეიქმნას სწორი პრაქტიკა, რომ უდანაშაულო ადამიანი არ დაისაჯოს. და იგივე მიზანი უნდა ამოძრავებდეს ადვოკატურასაც და იგივე მიზანი უნდა ამოძრავებდეს სასამართლოს. და რაც გასაკეთებელი არის, რომ ეს ფორმატი არის სასწრაფოდ აღსადგენი, რომ ჩვენ შევძლოთ უკეთესი კომუნიკაციის დამყარება ერთმანეთში. და ნახეთ ეს სამივე მხარე პროკურატურა, ადვოკატურა და სასამართლო თავისთავად ერთ ჯაჭვს ქმნის და ამიტომ ერთი მხარე რო ვთქვათ უფრო მეტად გაძლიერდეს და მეორე დასუსტეს, პირველ რიგში ეფექტიან მარსაჯულებაზე ახდენს ზეგავლენას. რა თქმა უნდა, მე ძალიან კარგად ვიცნობ ზოგიერთ პროკურორს და მე კარგად ვიცი თუნდაც მათი მოსაზრებებიც, რომ მე მსმენია პროკურორებისგან, რომ როდესაც ჩემს წინ არის კვალიფიციური ადვოკატი, რომელიც ეფექტურად იცავს თავისი დაცვების ინტერესებს, ჩვენს უფრო საინტერესოა ასეთ საქმეზე მუშაობა. აი ასეთი შეხედულება და ასეთი მოწოდება უნდა კონდეს ყველა პროკურორს და იგივე შემიძლია თქვა ადვოკატებსაც, რაც უფრო კვალიფიციური პროკურორის წინაშე გამოდიხარ პროცესზე, შენს უფრო მომზადებული ხარ. შენთვისაც შენი პროფესია უფრო საინტერესო ხდება, უფრო მეტი გამოწვევა. ანუ მე პირადად როგორც ადვოკატი, ჩვენს პროფესიას არ უყურებ მხოლოდ რაღაც შემოსავლის წყაროს და არ უყურებ პროფესიას, აი მაგალითად იმუშავე 10-დან 7 საათამდე, წახვედი სახლში, დაისვენე, დილით კიდევ 10-დან 7 საათამდე და ასე შემდეგ. ჩვენი პროფესია ძალიან განსაკუთრებული პროფესია. ჩვენ ყოველთვის მუშაობთ. ჩვენ არ გვაქვს კონკრეტული სამუშაო გრაფიკი. ჩვენ ყოველთვის ყოველ წამს ვფიქრობთ იმაზე, თუ როგორ დავეხმაროთ რითი უშუალოდ ადამიანებს. აი მაგალითად, თუნდაც სანამ ჩაწერა დაიწყებოდა, მეც ერთ-ერთ ჩემს საქმეზე ვფიქრობთ, გინდა არ გინდა ვფიქრობდი, რა თქმა უნდა, და ვფიქრობდი იმაზე, თუ როგორ უნდა დავხმარებოდი ამ ადამიანს. ანუ ჩვენი პროფესია ძალიან გავს სპორტს. აი მაგალითად, თუ რომელიმე სპორტსმენი, რომელიმე სპორტის სახეობაში მიაღწევს წარმატებას, რა ვიცი, აი რომ თქვათ მაგალითად, რომ 2012 წელს პირი გახდა ოლიმპიური ჩემპიონი ჭიდაობაში. თუ მას შემდეგ მან არ ივარჯიშა, დღეს რომ ჩვენ ის შევაჯიბროთ, საშუალო დონის მოჭიდავეს, რომელიც ყოველდღიურად ვარჯიშობს და ფორმაში არის, ის მას აუცილებლად დაამარცხებს მიუხედავად იმისა, რომ 2012 წელს ოლიმპიური ჩემპიონი იყო. ანუ ზუსტად იგივე არის ადვოკატის პროფესიაც. ანუ შენ უნდა იმუშაო მუდმივად საკუთარ თავზე, მუდმივად ფორმაში უნდა იყო, წინააღმდეგ შემთხვევაში როგორც სპორტსმენი შეიძლება ამოვარდეს ფორმიდან და აღარ იყოს ეფექტური, ზუსტად ისევე არის ადვოკატის პროფესიაც, რომ შეიძლება შენც უკვე დაინახო, რომ ისეთი ეფექტური აღარ ხარ. რა თქმა უნდა. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა ბოლო პერიოდში რაც არის და ამას ვებრძვით, არის საზოგადოების აზრის და მედიის წნეხი. სულ ახლახან იყო ერთ-ერთ გახმარებულ საქმეზე ჩვენი კოლეგის მიმართ რაღაც არნახული ბულინგი იმის გამო, რომ იცავდა ბრალდებულს. აი ამ პრობლემის მოგვარება როგორ შეიძლება მოახერხოთ და როდის უნდა გაითავისოს საზოგადოებამ ის, რომ არ შეიძლება ბრალდებულის და ადვოკატის გაიგივება და არ მოითხოვ ადვოკატის დაჭერა პირობითად იმის გამო, რომ ის იცავს სხვის უფლებებს და მისი წარმომადგენელია სასამართლოში. სხვათა შორის აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით პოსტიც კი დავწერე Facebook-ზე კოლეგა, რომელიც არის კვალიფიციური, ნამდვილად ერთ-ერთი გამორჩეული ადვოკატი არის, რომელიც უბრალოდ იცავს კონკრეტული პირის ინტერესებს. და მხოლოდ ამის გამო მას ემუქრებიან, მის მიმართ ხორციელდება საოცარი ეგრეთ წოდებული ბულინგი და ჩვენ ხედავთ, რომ ადამიანები ითხოვენ მის დაპატიმრებას,
ზოგიერთი ადამიანი ითხოვდა მის ჩაქოლვას, მის მოკვლას და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი ნიშნავს იმას, რომ საზოგადოების რაღაც ნაწილს ჯერ კიდევ არ აქვს შეგნებული თუ რას ნიშნავს ადვოკატის პროფესია და თუ როგორი მნიშვნელოვანი არის ეს პროფესია. ამიტომ ჩვენზე ადვოკატებზეც არის დიდწილად ის, რომ ჩვენ უნდა მივაწოდოთ სწორი ინფორმაცია საზოგადოებას, უნდა ვიმუშაოთ საზოგადოებას. სანამ თუნდაც თქვენი პოდკასტი, ეს თქვენი წამოწყებაც, რა თქმა უნდა, გარკვეულწილად დარწმუნებული ვარ ამას ემსახურება. რაც უფრო ბევრი ადამიანი უყურებს ამ ყველაფერს, უფრო მეტად დაინახავენ, რომ ადვოკატის გაკრიტიკება იმის გამო, რომ კონკრეტულ პირს იცავს, არის დაუშვებელი. სხვანაირად ჩვენ უბრალოდ დემოკრატიულ სახელმწიფოს ვერ მივიღებთ. მე მინახავ ძალიან ბევრი შემთხვევა. კონკრეტული პირი დამუქრებია ადვოკატს. აი მე მქონდა ესეთ შემთხვევა, როდესაც ვიცავდი განსაკუთრებულ ყრელობაში ბრალდებულს და დაზარალებულის ნათესავი მემუქრებოდა მოკლედ. წყეული და ასე შემდეგ. რატომ? მხოლოდ იმიტომ, რომ მე კბილებით ვიცავდი იმ ადამიანს, რომლის უდანაშაულობაში მე დარწმუნებული ვიყავი. და ეს ადამიანი რომ გამართდა, შემდეგ მივიღე არნახული მუქარები, პოსტებიც დაწერეს ჩემზე, პირადადაც მომწერეს მუქარის შემცველი შინაარსის წერილები და ასე შემდეგ. ამ საქმის დასრულებიდან 2 წლის შემდეგ ეს ქალბატონი მიირეკავს ტელეფონზე და მეუბნება, რომ ჩემს შვილს იარაღი ჩაუდეს და თქვენ გენდობით. ვიცი რომ თქვენ დაიცავთ ეფექტურად ჩემს შვილს და გთხოვა რომ ძალიან გთხოვ, ძალიან მჭირდება ადვოკატი და დაიცავი ჩემი შვილის ინტერესები. ანუ წარმოიდგინე, სანამ ამ ადამიანმა ის უკანონობა საკუთარ თავზე არ გამოცადა, მანამდე ეს ადამიანი ვერ ხვდებოდა იმას, თუ როგორი მნიშვნელოვანი არის ადვოკატის პროფესია. ანუ რას ვხედავთ, რომ ადამიანები ხშირ შემთხვევაში ვერ ხედავენ და ვერ აცნობიერებენ ადვოკატის როლს და მნიშვნელობას, სანამ თვითონ არ დაჭირდებათ ადვოკატი. თავიანთ ოჯახის წევრებს არ დაჭირდებათ ადვოკატი. და მნიშვნელოვანია საზოგადოებას უთხრათ, რომ ნებისმიერი ადამიანი, ნებისმიერი ამ ქვეყნის მოქალაქე, ნებისმიერი პიროვნება შეიძლება ოდესმე გახდეს უკანონო ბრალდების ხვეპლი. და შენ დაგჭირდება აუცილებლად ადვოკატი. და შენ როგორ შეგიძლია, რომ ადვოკატს დაემუქრო და ადვოკატი დააბულინგო მხოლოდ იმის გამო, რომ ის თავის საქმეს აკეთებს ღირსეულად და თავის საქმეს აკეთებს სწორად. თუმცა ერთი რამეც კიდევ უნდა დავამატოთ, რომ ადვოკატი არ უნდა დაექვემდებაროს არანაირ ფულინგს და არანაირ მუქარას. ადვოკატი თუ შენ დარწმუნებული ხარ იმაში, რომ კონკრეტული პირის დაცვით სწორ საქმეს აკეთებ, მთელი სამყარო რო წინ დაგიდგეს, ვერაფერმა ვერ უნდა შეგაშინოს და უკან ვერაფერმა ვერ უნდა დაგახევინოს. ადვოკატი, რომელსაც ფულინგი შეეშინდება და ეს მას ხელს შეუშლის ბრალდებულის ეფექტურად დასვაში, უკვე არ არის კარგი ადვოკატი. ამიტომ მნიშვნელოვანი რა არის ჩვენი პროფესიისათვის, რომ ადვოკატები მუშაობდნენ არა მარტო იმაზე, რომ ტექნიკები განავითარონ, აი ჯვარდინ დაკითხვის ტექნიკა, პირდაპირ დაკითხვის ტექნიკა, დასკვნით სიტყვის წარმოთქმის ტექნიკა და ასე შემდეგ. მნიშვნელოვანი არის, რომ ადვოკატი ამავდროულად იყოს ძლიერი ადამიანი, პიროვნულად, ფსიქოლოგიურად, რომ მას ვერაფერი წინ ვერ დაუდგეს, ასე რომ ვთქვათ, და ის ვერაფერმა ვერ დააბრკოლოს მაშინ, როდესაც ის იცავს კონკრეტული პიროვნების ინტერესს. ამიტომ ყოველთვის ვამბობ, ყოველთვის ვიტყვი და ლექციებზეც მომავალ ადვოკატებს, მომავალ პროკურორებს, მომავალ მოსამართლეებს ყოველთვის ვეუბნები, რომ თუ თქვენ არ გადაგეწყვეტიათ ჯერ, რომ ამ პროფესიაში წახვიდეთ და თუ თქვენ ფიქრობთ, რომ შესაძლოა ადვოკატურაში წახვიდეთ და აირჩიოთ ადვოკატის პროფესია, გახსოვდეთ, რომ პირველ რიგში ეს არის ძალიან ძლიერი ადამიანების პროფესია და სუსტი ადამიანების ადგილი ამ პროფესიაში უბრალოდ არ არის. გეთანხმებით 100%. ჩვენი პროფესია, ჩვენი პოდკასტიც ხა მაგას ემსახურება ძირითადად, რომ უფრო მეტად გვინდა საზოგადოებას დავანახოთ იმის შესახებ, თუ რას ნიშნავს ეს პროფესია, მისი საქმიანობა, გავაცნოთ ადამიანები და ეს არის ძირითადი მოწოდება, რის გამოც წამოვიწყეთ ეს ამბავი. გეთანხმებით. ტარიელ, საუბრობდით ადვოკატის როლზე. მე მაინტერესებს ესეთი რაღაცა. როდესაც პირველად ხვდებით ადამიანს, რომელსაც სდებენ ბრალს, ამ შემთხვევაში ადვოკატის გარდა საჭიროა თუ არა ფსიქოლოგიური დახმარება ადვოკატისაგან და ჩვენ ადვოკატებს გვევალება თუ არა რომ ვიყოთ ფსიქოლოგებიც იმ მომენტში, როდესაც ასე ვთქვათ, ბოლო იმედი ვართ ასეთი ადამიანებისათვის. ძალიან ხშირად ადვოკატები ვაწყებით ასეთ მოცემულობას, რომ შევდივარ წინასწარი დაკავების იზოლატორში, ან თუნდაც პენტენსურ დაწესებულებაში, ხვდებით ადამიანს, რომელიც გვიყვება იმასთან დაკავშირებით, თუ როგორი უდანაშაულოა ის. ძალიან დამაჯერებლად გვიყვება და ჩვენ ხედავთ საქმეს და აშკარად ხვდებით იმას, რომ საქმე არის შეკერილი მის მიმართ. ხშირ შემთხვევაში
კამერები გამქრალი არის. აი მაგალითად ადამიანს ჩაუდეს იარაღი ან ნარკოტიკი. კამერები გამქრალი არის. ნეიტრალური მოწმეები არ არსებობენ, ან ყავთ ისეთი მოწმე, რომელიც უკვე მიკერძოებულია პოლიციის სასარგებლოდ, კარგად იცით ვისაც გულისხმობ და დნმ გადატანილი არის ხელოვნურად. ბრალდებულის დნმ გადატანილი არის ან ნარკოტიკზე, ან იარაღზე და ასე შემდეგ. ანუ ერთის შეხედვით არსებობს უწყლოდ-მტკიცებულებათა ერთობლიობა, რომელიც ადასტურებს, რომ ბრალდებულმა დანაშაული ჩაიდინა, მაგრამ რეალობა არის სხვა, ჭეშმარიტება არის სხვა. ამ დროს იმისათვის, რომ ფსიქოლოგიურად არ გაატყდეს, შენი დაცვის ქვეშ ყოფი მნიშვნელოვანია, რომ მან შენში დაინახოს ძლიერი ადამიანი. არა მარტო კვალიფიციური ადვოკატი, არამედ ძლიერი ადამიანი, მებრძოლი ადამიანი, რომელიც კანონის ფარგლებში ყველა წინაღობას დაძლევ და გააკეთებ ყველაფერს ამ ადამიანის ეფექტურად დაცვის მიზნით. დამერწმუნეთ, რომ თუ ჩვენ ეს ვერ შევძელით პირველივე შეხვედრაზე და მაშინ, როდესაც ჩვენ უკვე საქმეში ჩავერთეთ, ჩვენ წარმატებას ვერ მივაღწევთ. თუ შენი იბრძვი ადვოკატი და შენი დაცვის ქვეშ ყოფი შენთან ერთად ვერ იბრძვის, აქ უკვე გუნდური მუშაობა აღარ არის და გუნდური მუშაობის გარეშე წარმოუდგენელია წარმატებას მიაღწიოს. სამწუხაროდ არაერთხელ მინახავს ადამიანები, რომლებსაც სურთ საპროცესო შეთანხმების გაკეთება, მაშინაც კი თუ უდანაშაულოები არიან, მხოლოდ იმის გამო, რომ მათ არ სჯეროდათ იმისა, რომ მოსამართლე გაბედავდა მათ გამართლებას. მათ არ ქონდათ იმის იმედი, რომ შეძლებდა საკუთარი პოზიციის ეფექტურად დასაბუთებას და ძალიან დიდი უბედურება და ძალიან დიდი ტრაგედია ჩემთვის როგორც ადვოკატისთვის, როდესაც ვხედავ, რომ ადამიანი უდანაშაულოა და ის იძულებული არის დათანხმდეს საპროცესო შეთანხმებას და უფრო მეტიც მას სურს, რომ გაუფორმოს საპროცესო შეთანხმებას. სწორედ ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ მან ადვოკატში ძალა დაინახოს, ადვოკატი იყოს პროფესიონალი და კვალიფიციური და კიდევ უმნიშვნელოვანესი, მოსამართლე იყოს მოწოდების სიმაღლეზე. მოსამართლე, როდესაც ხედავს, რომ ადამიანს იარაღი ჩაუდეს, ნარკოტიკი ჩაუდეს, ან ის არის სრულ დასმენის მსხვერპლი, რაც პრაქტიკაში ძალიან ხშირია, მან უნდა გაბედოს სწორი და სამართლიანი გადაწყვეტილების მიღება. ამიტომ ვამბობ, რომ მხოლოდ ძლიერი ადვოკატურა და მხოლოდ ძლიერი ადვოკატი მარცხსაჯულებას ვერ ააყვევს ქვეყანაში. მნიშვნელოვანი არის ასევე, რომ სასამართლო იყოს მოწოდების სიმაღლეზე. Ძალიან სისტემური ერთობლიობა, რომლის მიხედვითაც ხონაიათ არ გამოვა. რა თქმა უნდა, ეხლა ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი თემა რაც არის ნაფსაჯულთა სასამართლო, რომელიც ეტაპობრივად ინერგება საქართველოში 2010 წლიდან მოყოლებული ფეხს იდგამს. და სანამ ამ თემას გავშლით, აუცილებლად უნდა შეგიკითხო ერთ საქმეზე, რომელზეც იყავი ადვოკატი ნაფსაჯულების მიერ, მერაბ კობიაშვილს ეხება ეს კითხვა, რომელსაც უმძიმესი ბრალი ედებოდა ერთი პირის განზრახველობის საქმეზე და ორი პირის განზრახველობის მცდელობასთან დაკავშირებით და ეს პროცესი დამთავრდა მისი სულად გამართლებით. აი რას მოგუყვები ამ პროცესის შესახებ და როგორი იყო ის მოცემულობა, რაც მაშინ გქონდათ? პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ეს ადამიანი მერაბ კობიაშვილი არის ერთ-ერთი ყველაზე ღირსეული ადამიანი, ვინც ოდესმე მინახავს და ეს იყო ადამიანი, რომლის მიმართაც აბსოლუტურად უკანონოდ შეთითხრეს გარკვეული მტკიცებულებები, მოწმეებმა მის მიმართ, მის წინააღმდეგ თავიდან ბოლომდე არასწორი ჩვენება და პოლიციამ და პროკურატურამ ყველაფერი გააკეთეს, რომ ეს ადამიანი მრავალი წლით გაიშვა ციხეში. ჩვენ კარგად ხედავდით მთელი ამ პროცესების განმავლობაში, თუ როგორ მუშაობდა პროკურატურა, თუ როგორ ამზადებდა მოწმეებს, როგორ ფაქტობრივად აიძულებდა მათ, რომ ცრუ ჩვენებები მიეცათ მერაბ კობიაშვილის წინააღმდეგ და ეს მოწმეების მოდიოდნენ და ცრუ ჩვენებებს აწვდიდნენ, მაგრამ აქ მნიშვნელოვანი რა არის? ნაფიცმა მსაჯულებმა, ღირსეულმა ადამიანებმა დაინახეს ამ ადამიანის სიმართლე. დაინახეს ის, რომ ჯვარედინი დაკითხვის შედეგად ჩვენ გამოვავლინეთ აბსოლუტურად ყველა მოწმის ტყუილები და გამოვავლინეთ ის, რომ ყველა მოწმე აბსოლუტურად, რომელიც წარმოდგენილი ყავდა ბრალდების ხარეს, სრულ ინფორმაციას აწვდიდა საგამოძიებო ორგანოსაც და რა თქმა უნდა უკვე ნაფიც მსაჯულების წინაშე სასამართლოშიც მათი ჩვენებები იყო თავიდან ბოლომდე აბსურდი, გამოგონილი, გაზვიადებული და მათი მიზანი ის კი არ იყო, რომ სწორი სიმართლე მიეწოდებინათ, სწორი ინფორმაცია მიეწოდებინათ, არამედ მათი მიზანი იყო მხოლოდ და მხოლოდ ის, რომ ეს ადამიანი გაიშვათ მრავალი წლით ციხეში. და განსხვავება რა არის და მნიშვნელოვანი რა არის, როდესაც ნაფის მსაჯულებზე ვსაუბრობთ, რომ შენ გჯეროდეს რეალურად და ნამდვილად იცოდე, რომ სწორ მხარეს ხარ. თუ შენ არ გჯერა, რომ სწორ ადამიანს იცავ
თუ შენ არ გჯერა რომ შენი დაცვის ქვეშ ყოფი უდანაშაულოა, შენ ნაფიც მსაჯულსაც ვერ დაარწმუნებ ამაში. ამიტომ არის მნიშვნელოვანი რომ ყველა საქმე არ მივანდოთ ნაფიც საჯულებს. ნაფიც საჯულებს უნდა მივანდოთ სწორედ ისეთი საქმეები, სადაც ჩვენ დარწმუნებულები ვართ იმაში, რომ ეს ადამიანი უდანაშაულოა და ჩვენ მას ან სამართლებრივად, ან მორალურად, ან ორივე მხრივ ვამართლებთ. ნაფიცი მსაჯული არ გაპატიებს სიცრუეს, არ გაპატიებს სიყალბეს და შენ ვერ ითვალთმაქცებ. წარმოუდგენელია შენ ყოველ წამს, ყოველ წუთს ითვალთმაქცო და ითამაშო. შენ უნდა იყო რეალური, შენ უნდა იყო ნამდვილი. მე დარწმუნებული ვარ იმაში, რომ პროკურორებს, რომლებიც ბრალდების მხარეს წარმოადგენდნენ კონკრეტულ სისხლის სამართლის საქმეში, არც კი სჯეროდათ გულის სიღრმეში, რომ მერაბ კობიაშვილი იყო დამნაშავე იმ უმძიმეს მუხლებში, რომელიც მას ჰქონდა წაყენებული. დაცვის ხარეს კი ვჩეროდა და ჩვენ სუსტად ვიცოდით. აი ეს იყო განსხვავება ჩვენ შორის. ერთ მხარეს იყო გულწრფელობა, მეორე მხარეს იყო არაგულწრფელობა, მეორე მხარეს იყო სახელმწიფო რესურსის, უდიდესი სახელმწიფო რესურსის არასწორად გამოყენება. იმისკენ კი არა მიმართული რომ სწორი დასკვნა დაედოთ და სწორი გადაწყვეტილება მიიღო ნაფიც საჯულებს, არამედ მიმართული იყო იმისკენ რომ როგორმე კონკრეტული პიროვნება მერაბ კობიაშვილი მრავალი წელი წასულიყო ციხეში. აი ყველამ ძალიან კარგად ვიცით, როდესაც ყველას აგვიწყვია მაგალითად ბავშვობაში ეგრეთ წოდებული ფაზლი, ხო ასეა, რომ ჯერ ნამცეცებს შეაკოწიწებ, სწორად მიუსადაგებ ერთმანეთს და შემდეგ მიიღებ საერთო სურათს და შემდეგ უკვე ხვდები რა სურათი არის იდეალურად, ხომ ასეა და ზუსტად შემდეგ აღიქვამ ამ სურათს. ამ საქმეში კი რა გააკეთა პროკურატურამ? ჯერ აარჩიეს სურათი მერაბ კობიაშვილი და შემდეგ მტკიცებულებებით რომ არ მიესადაგებოდა და რომ არ გამოდიოდა მისი დამნაშავეობა, ხელოვნურად შეაკოწიწეს, მიუსადაგეს რაღაც მტკიცებულებები ერთმანეთს, მაგრამ არ გამოვიდა, როდესაც სიმართლეს ემსახურები ყოველთვის მარტივი არის ასეთი საქმის სასამართლოში დანგრევა, რაც ძალიან კარგად დაინახეს ნაფიც მსაჯულება, მინდა მათ მადლობა გადაუხადო ამისთვის. მერაბ კობიაშვილის მაგალითიც არის იმისთვის, რომ ნაფიც მსაჯულთა ინსტიტუტს რამხელა მნიშვნელობა აქვს და სასამართლო ნდობის გაზრდის ამბავში რამდენად დიდი როლი შეიტანოს ნაფიც მსაჯულთა ინსტიტუტის განვითარებამ საქართველოში და ასთან დაკავშირებით რას გვეტყვი? რაც შეეხება ნაფიც მსაჯულთა ინსტიტუტის განვითარებას, მე მინდა ჯერ კომენტარი გავაკეთო ძალიან ბევრი ადამიანის მოსაზრებაზე, რომლებიც ფიქრობენ, რომ ქვეყანაში ნაფიც მსაჯულთა ინსტიტუტი ჩვენს ქვეყანაში ვერ იმუშავებს. ასევე ფიქრობენ იმას, რომ რატომ უნდა განიხილოს არაიურისტმა საქმე, როდესაც საქმე შეიძლება განიხილოს პროფესიონალმა იურისტმა მოსამართლემ. ანუ მე ძალიან ხშირად ვხედავ ხოლმე მსგავს კომენტარებს თუნდაც Facebook გვერდზე, ჩემს პირად Facebook გვერდზე, როდესაც მე ვახდენ, რა თქმა უნდა, ინფორმირებას საზოგადოებისა იმასთან დაკავშირებით თუ როგორი მნიშვნელოვანი არის ამ ინსტიტუტის განვითარება და ნეგატიური კომენტარებიც არის ხოლმე ხანდახან. საქმე რაში არის? საქმე იმაში არის, რომ თუ ნაფიც საჯულებს სწორად შეარჩევ და თუ მათზე ზემოქმედებას არავინ არ განახორციელებს, უკანონო ზემოქმედებას. ჩვენ გვყავს საზოგადოება, რომელსაც ნამდვილად შეუძლია ტყუილისა და მართლის ერთმანეთისგან გარჩევა, შავისა და თეთრის ერთმანეთისგან გარჩევა. კიდევ ერთხელ მეორებ, თუ სწორად შეარჩევ ნაფიც საჯულებს. შეგვიძლია ვთქვათ, რომ სად არის საზოგადოება ნაფიც მსაჯულთა სასამართლოსთვის? მნიშვნელოვანი არის ნაფიცი მსაჯულების სწორად შერჩევა იმისათვის, რათა ხარისხიან მარსაჯულებას ჰქონდეს ადგილი. თუ ჩვენ მაგალითად შევარჩევთ ისეთ ნაფიც საჯულს, რომელსაც სჯერა რომ ტყუილად არავის არ იჭერენ ქვეყანაში, გინახავთ ალბათ ხო ასეთი ადამიანები. მე მინახავს კომენტარი, მე რატო არ მიჭერენ, მე რატო არ დამიჭირეს? ტყუილად არავის არ იჭერენ. აი წარმოიდგინეთ და დაიჭირეს. წარმოიდგინეთ ახლა ასეთი ადამიანი, რომელსაც მთელი ცხოვრება სჯერა რომ ტყუილად არავის არ იჭერენ, შენ იმ ერთი კვირის განმავლობაში უნდა გადაარწმუნო და უნდა დაარწმუნო სულ სხვა რამეში. რა თქმა უნდა, ეს ძალიან რთულია, თითქმის შეუძლებელი არის ეს უმეტეს შემთხვევაში. ასევე ძალიან ხშირად ხედავთ ალბათ ადამიანებს, ხო, რომლებიც ამბობენ, რომ მაშინაც კი თუ აუცილებელ მოგერიებას ჰქონდა ადგილი, მე ვფიქრობ, რომ ბრალდებული ციხეში მრავალი წლით უნდა წავიდეს და ის უნდა დაისაჯოს. მან ხომ მოკლა, მე რა რომ ის თავს იცავდა. ანუ ადამიანს რისის მთელი ცხოვრება ჯერა ძალიან რთულია რამდენიმე დღეში გადაარწმუნა. ამიტომ მიზანი რა უნდა იყოს ადვოკატის? მიზანი უნდა იყოს ის, რომ გაცხრილო ნაფიცი მსაჯულები ისეთი ადამიანებისგან, რომლებსაც აქვთ ეგრეთ წოდებული პრეზუმპცია, არასწორი პრეზუმპცია. ანუ რწმენა რაღაცის ყოველგვარი მტკიცებულებების, ყოველგვარი ფაქტების და ყოველგვარი საფუძვლის გარეშე.
და თუ შენ ამას სწორად გააკეთებ და თუ შენ სწორად შეარჩევ ნაფიცსაჯულებს, რა თქმა უნდა, შენ მიიღებ უკვე ხარისხიან მარსაჯულებას, მაგრამ აქ უკვე მარტო ადვოკატის როლი არ არის ნაფიცსაჯულების შერჩევაში. აქ არის უკვე პროკურორის მონაწილეობაც, მოსამართლემ უნდა მიიღოს საბოლოოდ გადაწყვეტილება და მნიშვნელოვანი არის, რომ მოსამართლემ ობიექტური გადაწყვეტილება მიიღონ ამ კუთხით და არ შეარჩიონ ისეთი ადამიანები, რომლებიც თავიდანვე ნეგატიურად არიან განწყობილი ბრალდებულის მიმართ, ან თუნდაც ადვოკატურის მიმართ. აი მაგალითად, მე ძალიან ხშირად მინახავს, რომ მოსულა კანდიდატი და უთქვამს ესეთი რაღაცა, რომ ჩემთვის ეს ადამიანი დამნაშავედ გამოიყურება. აი წარმოიდგინეთ, ანუ ადამიანი, რომელსაც უკვე თავიდანვე ესეთ შეხედულება აქვს, მაშინ როცა საქმე არ იცის და თავიდანვე ნეგატიურად უყურებს ბრალდებულს მხოლოდ იმის გამო, რომ მას უმძიმესი დანაშაულის ჩადენას ედავებიან, ასეთი ნაფიცსაჯული უბრალოდ არ უნდა შეარჩიოთ. ძალიან დიდი რისკი არის. კი არის იმის ალბათობა, რომ შეიძლება იმ ორ კვირაში თუ იმ ერთ კვირაში აზრი შეაცვლებინო, მაგრამ ამის ალბათობა მაინც ძალიან მცირე არის. ერთ-ერთი გამოკითხვა ნახე ამას წინა წავიკითხე ამერიკის შეერთებული შტატების ერთ-ერთ შტატში ჩატარდა, სადაც ნაფიცმსაჯულების 30% თქვა, რომ შერჩევის სხდომაზევე უკვე მიყალიბდება ის მოსაზრება, თუ რა ვერდიქტი უნდა მიიღო. წარმოიდგინეთ, როგორი დიდი მნიშვნელობა აქვს სწორად შერჩევას. მე თქვენ საუბრობდით აუცილებელ მოგერიებაზე, ამ მიმართულებით დავსვამ ესეთ შეკითხვას. საზოგადოებაშიც არის ესეთი აზრი გავრცელებული, რომ თუ ადამიანი მოქმედებს აუცილებელი მოგერიების ფარგლებში და ვინმე დააზიანა ან მოკლა იმისათვის, რომ დაეცვა თავისი სიცოცხლე და ჯანმრთელობა, და სხვათა შორის პროკურატურაც ხშირად იმ აზრს იზიარებს, რომ აი თქვათ მაგალითად შეეძლო სხვაგვარად დაეცვა თავისი სიკეთე და ეს ხელყოფა აერიდებინა. აი ასეთ შემთხვევაში რა გვჭირდება იმისთვის, რომ საზოგადოებაც და მათ შორის პროკურატურაც და სასამართლოც მივიყვანოთ იქამდე, რომ აუცილებელი მოგერიება არის ადამიანის ისეთი ფუნდამენტური უფლება, რომ მას შეუძლია თავისუფლად გამოიყენოს და დაიცვას თავი. მე გეთანხმები ძალიან ხშირად, რომ პროკურატურა ხანდახან დაობს იმასთან დაკავშირებით, რომ მას შეეძლო თავიდან აიცილებინა თავდასხმა. ერთ-ერთი საქმე დავასრულეთ დაახლოებით 1-2 წლის უკან, სადაც მტკიცებულებები დასტურდებოდა, რომ მისი მეზობელი მოსაკლავად შეუვარდა დანით ამ ადამიანს. მოსაკლავად შეუვარდა, რამდენჯერმე მოუქნია დანა, ფაქტიურად განწერული იყო ეს ადამიანი. და ამ ადამიანმა უცებ მოასწრო, თვითონაც აიღო დანა და დაიცვა თავი. დაასწრო. ბრალდების მხარე აპელირებდა და ერთ-ერთი მათი არგუმენტი ის იყო, რომ ხომ შეეძლო იქო ტუალეტი იყო, გვერდითო და ხომ შეეძლო ტუალეტში შესულიყო და დამალულიყო. ანუ წარმოიდგინეთ ახლა შენ სახში ვინმე ვიღაც შემოგევარდა იმიზნით რომ მოკლას და შენ თურმე ვალდებული ხარ დაიმალო და ტუალეტში შეხვიდე და ოჯახის სხვა წევრები მით უმეტეს საფრთხის ქვეშ დააყენო. რა თქმა უნდა. კანონში პირდაპირ არის გაწერილი, აღნიშნული და ჩვენ ძალიან კარგად ვიცით იურისტებმა, რომ აუცილებელი მოგერიების უფლება პირს მაშინაც აქვს, თუ შეუძლია საშუალად სხვას მოუხმოს, ან თავიდან აიცილოს ხარყოფა. აქედან გამომდინარე, მნიშვნელოვანი რა არის, რომ ჩვენ ადვოკატებმა საზოგადოებას აუხსნათ ეს ყველაფერი, რომ საზოგადოებაში იყოს გამჯდარი აღნიშნული საკითხი. და როდესაც მოდის ადამიანი, რომელიც შეიძლება გახდეს ნაფიცმსაჯულების კანდიდატი არის და რომელიც შეიძლება გახდეს ნაფიცმსაჯული და გვეუბნება, რომ თუ მას შეეძლო გაქცევა, თუნდაც სხვა ოთახში, ესე იგი ის ჩემს თვალში მკვლელი არის და მე მას ვერაფრით ვერ გავამართლებ და მოსამართლე ასეთ ადამიანს შეარჩევს ნაფიცმსაჯულად, ფაქტობრივად განწერული ხარ. საღარ შეიცვლის აზრს. როდესაც შერჩევაზე ვსაუბრობთ, შერჩევის მნიშვნელობაზე ძალიან ხშირად მომყავს სოკრატეს მაგალითი. სოკრატე, ყველამ კარგად ვიცით, იყო ათენელი ფილოსოფოსი იყო და იყო ძალიან მჭერმეტყველი ადამიანი, რომელიც ძალიან ხშირად გამოდიოდა, იცავდა სხვადასხვა პირების ინტერესებს და გამოდიოდა სიტყვით, რომ გაემართლებინათ ესა თუ ის პიროვნება, რომელსაც ამხელდნენ სხვადასხვა დანაშაულის ჩადენაში. და ძირითადად ათენში მოღვაწეობდა, სადაც იმ დროისათვის ძალიან მაღალი დონის საზოგადოება იყო, ძალიან განათლებული საზოგადოება იყო და ითვლებოდა, რომ ეს ყველა საქმეს იგებდა, უხეშად რომ თქვათ. და მას მოუწია სულ სხვა ადგილას იგივეს გაკეთება ერთ-ერთ სოფელში, სადაც ძალიან განსხვავებული აზროვნების ადამიანები იყვნენ, განსხვავებული ინტელექტის ადამიანები იყვნენ.
სადაც იყო სამი ვარიანტი მოკლედ. ეს ადამიანი ან უნდა გაიმართლებინათ, ან უნდა ჩაიქოლათ, ან უნდა ჩამოეხჩოთ. და მიუხედავად იმისა, რომ ეს გამოცდილი სოკრატეს სიტყვით გამოვიდა, ძალიან კარგად დაასაბუთა ამ ადამიანის უთანაშაულობა, ფაქტობრივად 500 ადამიანიდან თუ არ ვცდები 500 ადამიანიდან 500-ვემ გამამტყუნებელს დაუჭირა მხარი, აქედან ნაწილმა უფრო მეტმა მხარი დაუჭირა იმას, რომ ეს ადამიანი უნდა ჩაიქოლათ, ხოლო მცირე ნაწილმა კი თქვა, რომ ჩამოხრჩობა საკმარისი საჭიელი იქნებოდა მისთვის. ანუ წარმოიდგინეთ სოკრატე, რომელიც ათენში ყველას არწმუნებდა ძალიან წარმატებით, რომ ეს ადამიანი არ უნდა დაშილიყო, სულ სხვა ადგილას, სადაც განსხვავებული აზროვნების, განსხვავებული სოფლხედველობის, განსხვავებული პრინციპების მქონე ადამიანები იყვნენ გადაწყვეტილების მიღები პირები, იქ უკვე სულ სხვა შედეგი დადგა. ანუ ამიტომ ვამბობ, რომ შეიძლება ადვოკატი ძალიან კვალიფიციური იყო, ძალიან ძლიერი იყო, მაგრამ თუ შენ ნაფიც მსაჯულებს სწორად არ შეარჩევ და თუ შეგყავს ნაფიც მსაჯული, რომელიც გეუბნება და რომელსაც სჯერა მთელი თავისი ცხოვრება, რომ ტყუილად არავის არ იჭერენ, ესე იგი თუ დააკავეს, ესე იგი კრიმინალია. უბრალოდ აზრი არ აქვს, შენ იმ საქმეს აუცილებლად წააგებ. ამიტომ პირველი და შეიძლება ითქვას ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი ნაფის საჯულთა სასამართლოს არის ის, რომ სწორად შეარჩიო ნაფიც მსაჯულები წინააღმდეგ შემთხვევაში არ ჩენს ჯვარდინ დაგითხვას აქვს აზრი, არ ჩენს შესავარ სიტყვას და აბსოლუტურად არაფერს. თავიდანვე უკვე ამ განწყობით სისტემა. საზოგადოებრივი აზრის ფორმირებას ყველაზე გავრცელებულად მაინც მედია ახდენს გავლენას. აი ეს რამდენად ხელშემშლელი ფაქტორი არის ჩვენი მუშაობის პროცესში, თუნდაც რაღაც მტკიცებულებების გამოტანის ამბავში და მსგავს სიტუაციაში. აი თუ არის რამე რეგულაციები საჭირო მიმართულებით. ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ ეს მხოლოდ ჩვენს ქვეყანაში არ ხდება, მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებშიც ჩვენ ძალიან ხშირად ვხედავთ, რომ საქმეების იხილავენ სასამართლოში და ამავდროულად საქმეებს იხილავენ სასამართლოს გარეთაც. ეს ძალიან ხშირად ხდება სხვადასხვა ქვეყნებში. ამიტომ ის რომ მხოლოდ სასამართლოში ხდება, რაც ზოგს გქონია, ეს ასე ნამდვილად არ არის. თუმცა რა თქმა უნდა გეთანხმებით, რომ ეს უნდა იყოს შეზღუდული და ძირითადი მტკიცებულებების გამოკვლევა არა Facebook-ზე უნდა ხდებოდეს, არამედ უნდა ხდებოდეს სასამართლო პროცესზე, სასამართლო დარბაზში ნაფისი მსაჯულების ან და მოსამართლის წინაშე. რაც შეეხება აღნიშნულს, ხშირად ყოფილა შემთხვევა, როდესაც ჩართულ ვართ საქმეში, კონკრეტული პიროვნება გაუპიარებიათ, ასე რომ ვთქვათ, როგორც საშინელი დანაშაული ჩამდენი კრიმინალი, აი მე მქონდა შემთხვევა, როდესაც ადამიანზე თქვეს, რომ ცხელკვარზე დააკავეს საშინელი მკვლელი და მისი ფოტოები დადეს და ასე შემდეგ. და როდესაც ჩავერთე საქმეში, რა თქმა უნდა, მეც მივიღე იქ საზოგადოებისგან გარკვეული კრიტიკა, მეცაც გეტყვით რამოდენიმე ჩემმა ახლობელმა დამერეკა კიდეც, რატო ჩაერთე ამ საქმეში. მაგრამ თემა რა იყო იცით? მე სანამ ჩავერთვებოდი, მე გადავხედე მასალებს, ძალიან ბევრი ინფორმაცია მოვიძე და მივხვდი, უბრალოდ რომ არასწორი ადამიანი ყავდა დაკავებული. და შემდეგ უკვე რა თქმა უნდა მეც დავიწყე საზოგადოებასთან მუშაობა, იმიტომ რომ სამხრივი ინფორმაცია იყო გავრცელებული და აუცილებელია ასე დროს რომ ადვოკატმა შენი დაცვის კეჭყობის ინტერესები მარტო დარბაზში კი არ დაიცვა, არამედ დარბაზის გარეთაც დაიცვა და საზოგადოებას მიაწოდა სწორი ინფორმაცია. მნიშვნელოვანი იყო რომ ეს წნეხი გაგვენეიტრალებია და შემიძლია თავმად გითხრათ რომ ამ კონკრეტულ საქმეში ალბათ 50% ენერგიისა რომელიც დავხარჯე ალბათ საზოგადოებასთან ურთიერთობაში და 50% ალბათ სასამართლოში. იმდენად მნიშვნელოვანი იყო ის ნეგატიური გავლენა, რომელიც შეიძლება კონდეს საზოგადოებრივ მოსამართლის გადაწყვეტილებაზე, მაგრამ საინტერესო რა არის, უკვე როდესაც ჩვენც დავდეთ გარკვეული მტკიცებულებები, საზოგადოებას ვაჩვენეთ გარკვეული მტკიცებულებები და არ დავმალეთ გარკვეული ფაქტები, რომელიც აქამდე დამალული იყო სპეციალურად და საზოგადოებას რომლის შესახებაც არანაირ ინფორმაციას არ აწვდიდნენ, შემდეგ გარკვეულწილად საზოგადოების მიდგომა, საზოგადოების ხედვა ამ ადამიანის თაობაზე შეიცვალა და თუ თქვენ დააკვირდებით, მე შემდეგ სკრინიც მქონდა გაკეთებული, როდესაც ეს ადამიანი დააკავეს, ყველა ამბობდა, კომენტარები იყო ძირითადად ესეთი, რომ ჩაქოლეთ, მოკალით, ციხიდან არ გამოუშვათ არასდროს თავისუფლება არ ანახოთ ამ ადამიანს და ასე შემდეგ. და ადვოკატსაც აკრიტიკებდნენ, უკვე როდესაც ეს ადამიანი გამართდა, საზოგადოების აზრი უკვე ისე იყო შეცვლილი, რომ პირიქით მადლობას გვიხდიდნენ ამ ადამიანის დაცვისათვის, ამ ადამიანის გამართლებისთვის და უკვე აკრიტიკებდნენ პროკურატურას იმის გამო, რომ არასწორი ადამიანი მეცა პასუხისგებაში. რაც შეეხება ზოგადად საზოგადოების აზრს, პროკურატურას კარგად ხვდება ამ ყველაფერს, მე აბსოლუტურად მესმის მათი და ისინიც რა თქმა უნდა ცდილობენ რომ საზოგადოებას თავიანთი სასურველი პოზიცია აჩვენონ. ეს არის სწორედ შეჯიბრებითობა მარტო სასამართლო დარბაზში არ ვრცელდება, ხანდახან ხშირ შემთხვევაში ზოგიერთ საქმეზე სასამართლოს გარეთაც გადადის აღნიშნული შეჯიბრებითობა.
მე ასეთი შეკითხვა მინდა დაგისვათ. ტექნოლოგია და ხელოვნური ინტელექტი. ბუნებრივია განვითარებას და გაუმჯობესებას წინ ვერავინ ვერ დაუდგება. ეს საფრთხეა თუ ინსტრუმენტი ადვოკატის ხელში თანამედროვე სასამართლო სისტემაში. როდესაც პირველად ინტერნეტი შემოვიდა, ძალიან ბევრი ადამიანს ეგონა რომ ეს იყო რაღაც ეშმაკისეული და დაიღუპებოდა სამყარო. როდესაც ტელევიზია შემოვიდა, ადამიანებს ტელევიზორის ეშინოდათ და ეგონათ რომ ეს იყო რაღაც ეშმაკის მოგონილი საშინელება. მაგრამ ჩვენ დავინახეთ რომ ტელევიზიაც შეიძლება გამოყენებული იქნეს სასიკეთო მიზნებისათვის, ინტერნეტი შეიძლება გამოყენებული იქნეს კეთილი მიზნებისათვის და ფაქტობრივად დღეს უკვე ისეთი მოცემულობა არის, რომ ტელევიზიის და ინტერნეტის გარეშე ჩვენ ცხოვრება ვერ წარმოგვიდგენია. Რა თქმა უნდა, არიან ადამიანები, ვინც ამ ყველაფერს ბოროტი მიზნებისთვის იყენებს ტელევიზიას, ან თუნდაც ინტერნეტს და სხვადასხვა დანაშაულის ჩასადინად იყენებს ინტერნეტს, მაგრამ აქ რა თქმა უნდა, ეს გამონაკლისი არის და ყველაფერს აქვს როგორც დადებითი, ასევე ნეგატიური მხარე. მთავარია ჩვენ როგორ გამოვიყენებთ ამას. მე პირადად გეტყვით, რომ მე უკვე გამომიყენებია ხელოვნური ინტელექტი, მაგალითად დასკვნით სიტყვის დაწერის დროს, რომ დრო მომეგო გარკვეულ საკითხებთან დაკავშირებით სამუშაოდ გამომიყენებია. მართალია კი საინტერესო ყოფილა, მაგრამ ჩვენი ქართულ სასამართლო პრაქტიკისგან აბსოლუტურად განსხვავებული მოსაზრებები მოვისმინე, აბსოლუტურად განსხვავებული მოსაზრებები წავიკითხე ხელოვნური ინტელექტისგან, ამიტომ მე დიდად მაინც და მაინც რაღაც ხელოვნური ინტელექტს ნამდვილად არ დავყრდნობილი ვარ. თუმცა გარკვეულ საკითხებთან დაკავშირებით ყოფილა ძალიან საინტერესო ჩემთვის ხელოვნური ინტელექტის მოსაზრების მოსმენა. ამიტომ მე აქ ვერაფერს ვერ ვხედავ ტრაგედიას ამაში, თუ ტექნოლოგიები განვითარდება, პირიქით ეს შეიძლება უკეთესიც კი იყოს. მთავარი არის კიდევ ერთხელ მეორებ ჩვენ ადვოკატებმა სწორად გამოვიყენოთ ეს ყველაფერი. ანუ თავიდან გახსოვთ კოვიდის პერიოდში, როდესაც თითქმის ყველა პროცესი იმართებოდა დისტანციურად. გახსოვთ ალბათ? ეხლა აქეთ ვითხოვთ დისტანციურად. როგორი კრიტიკა იყო ადვოკატების მხრიდან, რომ როგორ შეიძლება ეს პოსტებსაც წერდით ადვოკატები, ვაკრიტიკებდით პროცესებს, ვეუბნებოდით, რომ პირბადით მოვალ ოღონდ ჩაატარეთ და მოწმე დამაკითხინეთ ჯვარდიანი წესით სასამართლო დარბაზში, რასაც დღესაც ვეთანხმები, რომ თუ მოწმეს კითხავ, მხოლოდ სასამართლოში უნდა დაკითხო, ესე რომ თვალებში უყურებ ამ ადამიანს, ახლოდან ხედავ და მის ჟესტიკულაციას აკვირდები, რა თქმა უნდა, ამას დღესაც ვეთანხმები. მაგრამ თუ ისეთი საკითხია, სადაც მაგალითად მხარეები შეთანხმებულები არიან საპროცესო შეთანხმებაზე და დასამტკიცებელია და ადვოკატი არის მაგალითად ბათუმში ცხოვრობს და თბილისში აქვს პროცესი და პროკურორიც კიდე ქალაქგარეთ არის, რა პრობლემა არის თუ ისინი ჩაერთვებიან და საპროცესო დამტკიცდება თუნდაც დისტანციურად. ამიტომ ამბობ, რომ შეიძლება ტექნოლოგიის განვითარება გამოყენებული იყოს როგორც ნეგატიური კუთხით, ასევე დადებითი კუთხით. მთავარია ამას მხარეები, მოსამართლე როგორ გამოიყენებს და როგორი ხედვა იქნებათ მათ. ბოლო პერიოდში რამდენად შეიცვალა ადვოკატის ინსტიტუციური როლი და ამასთან ერთად მივაბომ ერთ კითხვას ახალგაზრდა თაობასთან მიმართებაში, რომელიც აი საოცრად ნიჭიერი თაობა მოდის ჩვენ სფეროში, შენ ყველაზე კარგად იცი, იმიტომ რომ ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი მენტორი ხარ საქართველოში და უშუალოდ გაქვს შეხება ახალ თაობასთან და ძალიან მაგარი თაობა მოგდის ჩვენ სფეროში. და რამ განაპირობა პირველ რიგში ეს რის დამსახურებაა და ზოგადად ჩვენი ინსტიტუციური როლის ბოლო პერიოდში მიღწევებთან დაკავშირებით რო გითხრა? ადვოკატის პროფესია ამაში მე მგონი ყველანი დამეთანხმებით და ადვოკატის ინსტიტუტი დღეს საქართველოში არის ისეთი ძლიერი როგორც არასდროს ყოფილა. დღეს არის ბევრად უფრო ძლიერი ვიდრე 5 წლის უკან, 5 წლის უკან იყო ბევრად უფრო ძლიერი ვიდრე 10 წლის უკან და ასე შემდეგ. ანუ ადვოკატის პროფესია ნამდვილად ვითარდება, თუმცა კიდევ ბევრი გზა გვაქვს ჩვენ გასავლელი იმისათვის, რათა მივაღწიოთ სასურველ შედეგს. თუმცა ნამდვილად ვითარდება და ის რომ განსაკუთრებით ბოლო წლებში ადვოკატის პროფესია განვითარდა, ეს არის იმის დამსახურებაც, რომ ადვოკატთა ასოციაციაში რამდენიმე წელი რაც მოქმედებს ადაპტაციის პროგრამა. მე მახსოვს ძალიან კარგად, როდესაც ეს პროგრამა დაინერგა, ძალიან ბევრი კრიტიკოსი გამოჩნდა, რომლებიც აკრიტიკებდნენ ამ პროგრამას. ამ პროგრამის მიხედვით ადვოკატი, რომელმაც ჩააბარა ადვოკატის გამოცდა, ამის შემდეგ ვარდებული არის, რომ შესაბამისი თეორიული და პრაქტიკული სტაჟირება გაიაროს. ახლოს იყოს პროფესიასთან. რა თქმა უნდა. ანუ მას სჭირდება გარკვეული დრო, რომ იყოს მზად უკვე პროფესიაში შემოსასვლელად. შეიძლება პირველივე საქმე შემოვიდეს ისეთი, როდესაც ადამიანს იცავ, რომელსაც ელოდება და ემუქრება უადო თავისუფლების აკვეთა. შენ თუ გამოცდილი არ ხარ, შენ თუ რაღაც დონეზე გამოცდილება არ აქვს, როგორ უნდა დაიცვა მისი ინტერესები, ხომ ასეა? და რა არის საინტერესო? რა არის საინტერესო და რა მოხდა ჩემი დაკვირვებით. ძალიან ბევრი ადამიანი, ვინც მანამდე ფიქრობდა, რომ ადვოკატობა იყო მათი პროფესია, როდესაც უკვე მათ დაიწყეს ამ სტაჟირების გავლა,
ადაპტაციის პროგრამაში როდესაც ჩაერთენ, რამდენიმე თვის შემდეგ მივხვდნენ, რომ თურმე ეს არ არის ჩემი პროფესია. თურმე მე არ შემიძლია ადვოკატობა. მაგრამ ადამიანები, ვინც ორჭოფობდნენ, ყოყმანობდნენ და არ იყვნენ დარწმუნებული იმაში, რომ ეს მათი პროფესია არის, დარწმუნდნენ, რომ ძალიან მაგრად გამოსდით საქმე. ძალიან კვალიფიციურად აკეთებენ საქმეს და აქ არის მათი ადგილი. ანუ რა მოხდა, უყურეთ, ნაწილი საერთოდ არ შემოვიდა პროფესიაში, ხოლო ნაწილი კი ვინც დარწმუნდა, რომ კომფორტულად და ბედნიერად ზნობენ თავს ამ პროფესიაში, შემოვიდა პროფესიაში. ანუ რა დავინახეთ, რომ პროფესია გაიცხრილა ისეთი ადამიანებისგან, რომელთა მოწოდებაც ადვოკატობა არ არის და პროფესიაში შემოვიდნენ ის ადამიანები, რომელთა მოწოდებაც არის ადვოკატის პროფესია. სწორედ ამიტომ ხედავთ, რომ ეს ახალგაზრდა ადვოკატები, რომლებიც ბოლო წლებში შემოვიდნენ პროფესიაში, გამორჩეულები არიან, გამორჩეულად მებრძოლები არიან, გამორჩეულად კრეატიულები არიან, შემოქმედებითი აზროვნების უნარი აქვს და მე პირადად ამ ადამიანებით ძალიან ვამაყობ, ბევრის მენტორი ყოფილი ვარ, ბევრი ჩემი სტაჟიორი ყოფილა და ასევე ჩემი კოლეგებიც სტაჟიორები, რომლებსაც მე უდიდეს პატივს ვცემ, რომლებსაც მე ვიცნობ, რომლებთანაც მე მეგობრობ, შემიძლია თამამად ვთქვა, რომ ეს ადამიანები და მათი შემოსვლა ჩვენს პროფესიაში ძალიან აძლიერებს ჩვენს პროფესიას. თუმცა, როდესაც ჩვენ საუბრობთ ახალგაზრდა თაობაზე, იმ მოაზროვნე ახალგაზრდებზე, რომლებიც აძლიერებენ ჩვენს პროფესიას, არ შეიძლება ჩვენ არ აღვნიშნოთ ის ადამიანები, რომლებმაც გადაარჩინეს ჩვენი პროფესია თავის როსზე. ანუ ჩვენი უფროსი კოლეგები, რომლებიც მრავალი წელია ღირსეულად ემსახურებიან ჩვენს პროფესიას და მათ შორის ემსახურებოდნენ ჩვენს პროფესიას უმძიმეს პერიოდში. ახლა მე არ მინდა პოლიტიკაში გადავერთო ნამდვილად და ეს არ არის ჩვენი საქმე, მაგრამ იყო პერიოდი, როდესაც ადამიანის დაცვის გამო ადამიანები ხედავდნენ საფრთხეს იმისა, რომ მე თუ ამ ადამიანს ვიცავ, შეიძლება ამის გამო მე დამაკავონ და მე დამადონ ბორგილები. არაერთი შემთხვევა ყოფილა და არაერთი ადვოკატი დაუკავებიათ იმის გამო, რომ კონკრეტული პირის ინტერესებს იცავდა იმ პირისას, რომელიც მათთვის აბსოლუტურად მიუღებელი იყო და ანუ ადვოკატები იცავდნენ ადამიანის საკუთარი თავისუფლების რისკის ხარჯზე. ეს ადამიანები, ეს ადვოკატები ნამდვილად სამაგალითონი არიან ჩემთვის პირადად და ესენი არიან ადამიანები, რომლებმაც ჩვენ უკვე მომავალ თაობას გზა გაგვიკვალეს პროფესიისაკენ. ესენი რომ არა, შეიძლება დღეს ჩვენ არ ყოფილიყავით ამ პროფესიაში. ამიტომ ჩვენ აუცილებლად მადლობა უნდა გადაუხადოთ ყველა იმ ადვოკატს, ვინც გვიკვალავდა გზას ამ პროფესიაში და ვინც გადაარჩინეს ეს პროფესია. ამით ვფიქრობთ, რომ დავასრულოთ დღევანდელი ჩვენი გადაცემა. ძალიან დიდი მადლობა ტარიელ მოსვლისთვის. ყველა კითხვაზე ამომწურავი და საკმაოდ ვრცელი პასუხები გაგვეცით. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა და მეც და ჩემი კოლეგა ბიძინაც ვამაყობთ, რომ ესეთი ძლიერი ადვოკატი გვეგულება ჩვენს პროფესიაში. მეც უერთდები ამ მადლობას და ძალიან გავიხარია, რომ ჩვენთან ერთად ხარ და მე მგონი ჩვენი პოდკასტებიც გაამართლებს და ბევრ საინტერესო სტუმარს მივიღებთ მომავალში და ვეცდებით, რომ ჩვენი პროფესია უფრო საინტერესო გავხადოთ და უფრო ადვილად დავანახოთ ხალხს, თუ რას ვემსახურებით და რა არის ჩვენი ძირითადი საქმიანობა. პირველ რიგში მე მინდა რომ თქვენ გადაგიხადოთ უდიდესი მადლობა რომ მომიწვიეთ და თქვენი პირველი სტუმარი ვარ, გისურვებთ უდიდეს წარმატებებს და მე დარწმუნებული ვარ რომ ძალიან ბევრი მაყურებელი გეყოლებათ, მე ვიქნები ერთ-ერთი მათგანი, რომელიც არც ერთ ეპიზოდს თქვენი პოდკასტისა მე არ გამოვტოვებ, ასევე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ჩვენს საზოგადოებას, რომლებიც ჩვენ გვაძლევენ ძალას და мотивაციას იმისათვის, რათა ვიბრძოლოთ ადამიანის უფლებებისათვის და რომლებიც ჩვენ უბრალოდ გვიზიარებენ თავიანთ პატევისცემას, თავიანთ სიყვარულს. ეს ყველაფერი არის ჩვენთვის უდიდესი мотивაცია, რომ ვიყოთ კიდევ უფრო კვალიფიციურები, კიდევ უფრო ძლიერები და კიდევ უფრო, ასე რომ ვთქვათ, ეფექტურად ვიბრძოლოთ ისევე ქვეყანაში დემოკრატიის განვითარების კუთხით. და ადამიანების უფლებების დასაცავად. რა თქმა უნდა.